თბილისის დამისამართების პროექტი გრძელდება, უკვე დასრულდა ძველი თბილისის და ვაკე საბურთალოს რაიონების სრული აღწერა. ყველა ახალ სახლს და ბინას უკვე საკუთარი ნომერი აქვს. წლის განმავლობაში აღწერითი სამუშაოები ეტაპობრივად მთელი ქვეყნის მასშტაბით გახორციელდება. გაზაფხულზე კი დამისამართების პროექტი მთლიანად დასრულდება. დამისამართებით შეიქმნება მონაცემთა ზუსტი ელექტრონული ბაზა, რომელიც საბოლოოდ გადაჭრის უმისამართო და არასწორი საცხოვრებლების გამოტოვებული და გამეორებული მისამართების არსებობის პრობლემას. საბოლოოდ ყველა დაბისა და სოფლის სავალ ნაწილს საკუთარი სახელწოდება ექნება. დამისამართების სამუშაოებში იუსტიციის სამინისტროსთან ერთად აქტიურად არის ჩართული დედაქალაქის მერიაც. თითოეული მოქალაქის ახალ მისამართზე იდენტიფიცირება იგეგმება და მინდა მოუწოდო მოქალაქეებს, რომ ამ პროცესში გარკვეულწილად ითანამშრომლონ ჩვენ ჯგუფებთან, რათა მოხდეს სწორად მათი მონაცემების დაფიქსირება მონაცემთა ელექტრონულ ბაზაში. შესაძლებლობა ექნებათ უკვე ელექტრონულად მოიძიონ ნებისმიერი მისამართი, მათთვის საჭირო ობიექტი და აგრეთვე რა თქმა უნდა იმ სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, რომლებსაც აქვს მისამართებთან ხშირი შეხება, ეს არის ფოსტის სამსახური, სამაშველო სამსახურები და ბიზნესი, რომლებსაც სჭირდება მისამართები თავისი საქმიანობის უკეთ დაგეგმვისათვის.